გესალ მებით ყველას. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი ნიორის მოსავალი, რომელიც ავიღე აგერ ბატონო, როგორ გამოიყურება, ახლოდანაც დაგათვალიერებინებთ და გაჩვენებთ. 1 2 3 4 5 6 და ა 6.5 ვედრა. 6.5 ვედრო მაქვს აღებული. ძალიან პატარა ადგილზე. დაახლოებით 1 ასეთი ვედრო მექნება დათესილი. როცა ითესება, ეს ხო მარცვალი ითესება ხოლმე, ახლა აი ზოგიერთი ჩამეშალა ამოღების დროს იქ იშლება. გაჩვენებთ ახლოდანაც. იშლება და ახლა ეს მაგალითად მე რო ვთესავ ხოლმე ამას, ახლა ეს რო დავთესო ხო, აი გარეთებს დავთესავ და შიდა გულებს არ დავთესავ, თუმცა ისეთი სიტყვაზე კარგია, რომ ანუ ეს შიდაგული ამას რამე წვრილი არ აქვს. ეს კარგი ჯიშის არის, თუ რა ვიცი, ახლა რა ჯიშის არის აქ ქვემო ქართში. მაქვს თავის დროზე თესლი აღებული და არ არის დიდი ადგილი, ბევრი ადგილი არისო, მაგრამ მეც გამიკვირდა, კარგი მოსავალი მომცა. შემოდგომაზე ეს დავთესე შემოდგომით, აღარ მახსოვს, მე მგონი აგვისტოს ბოლო თუ სექტემბერი იყო, იქ მიწერია ვიდეოში როდის ვთესავდი. მე ერთხელ ორჯერ გავმარგლეს სულ, მორწყვით არ მომირწყია, ძალიან მაგარი წვიმები იყო და მეშინო და არ ჩამპალიყო შიგნით, თუმცა არ ჩამპალა. მორწყვით საერთოდ არ მომირწყავს. ორი გამარგვლის შემდეგ ხელი აღარ მიხრია მისთვის, უკვე დაახლოებით აპრილის ბოლოს მაისში კაი ბალახი წამოვიდა, ხელი არ მიხრია. მერე ავდექი და მთლიანად თავის ნიორია ყველაფერი მთლიანად გადავთიბე. ბენზოცელი მთლიანად გადავთიბე და ახლა იქ ხო ძირები ეტყობოდა, თუ არ ეტყობოდა, პატარა ხელით, პატარა იმით ხელის ქაფჩით ნელ-ნელა ვიღებდი ლამაზად, იმიტომ რომ ბალახი იყო, ანუ იმ ადგილზე ეს ხო ნაკელი როყრია, ნაკელის ადგილზე ამ წვიმამ იმან ბალახი გადირია და რამდენი მეთქი რომ გავმარგლო ძალიანაც, ბოლოს აღარ მოვკიდე ხელი და მაინტერესებს და გავამართლა. სასუქი არ აქვს ამას ბატონო მიცემული. ნაკელიანი მიწა არის, ახლა იმ მიწაზე დაახლოებით 1-3 წელი ნაკელი რომ შევიტანე, 1-3 წელი არ უნდა უკვე იქ ნაკელი შეტანას, ჩვეულებრივად მოვა ნიორი და ადგილსაც გეტყვით, გაჩვენებთ. იქ ახლა ცოტა მაქვს დარჩენილი ხახვი საცდელად იმ ადგილზე, უბრალოდ მაინტერესებდა. ის ხახვიც გაზაბღულზე მაქვს ხახვი დარგული, დათესილი, პატარა ხახვები რომ არის. ერთი პარტია გავმარგლე გაზაბხულით და ახლა ცოტა უკვე ბალახი აქვს, მაგრამ ალბათ მალე ცოტა ხანში, ჯერ არა, მაგრამ ცოტა ხანში ხახვსაც ავიღებ. თუმცა მე ვფიქრობ ბალახს დავტოვებ, იმიტომ რომ ბალახი თავისებურად შეინახავს, თავისებურად, რავი, არ მქონია პრობლემა, ჭრაკი რამე, არაფერი პრობლემა არ ყოფილა. თუ ვინა ყოფილიყო, რავი, არანაირი პრობა აგერ არის, ახლა მე არ შემიწავლია, არც არაფერი. ძალიან კმაყოფილი ვარ, რას ამბობ, ერთი ვედრე, მე 7-6 ვედრა ნახევარია. ცოტა კიდე ავიღე ხოლმე,
ის მწვანეები საჭმელად დაახლოებით 7 ведრა. შეიძლება ცოტა მეტი, მაგრამ ხა მწვანეც როცა მწვანე იყო, მწვანეც ძალიან მიყვარდა. მწვანეთ თავისი მენა სანამ უხეში გახდება ფოთლისა ფოთლები ძალიან მიყვარს და ჭამდი თან სასარგებლოა ორგანიზმისთვის. მithumetes ნიორი ძალიან მაგარია, მათ შორის პარაზიტებისთვის. და აი ისეთი პატარა ადგილი, აი ესე ბარაქიანად მოსულიყო, მაგარია. ამით რატო ვიღებ ახლა ამ ვიდეოს? ნა, სოფელში როდესაც გადაწყვიტავთ ცხოვრებას, აი ახლა მე რაც ნიორი მომივიდა ძალიან პატარა ადგილზე. ახლა არ გამიზომია კვადრატულობით, მაგრამ გაჩვენებთ კამერით, აი ძალიან პატარა ადგილზე. ეს ნიორი აქედა რომ გადავარჩე, სათესლეც მეყოფა და ჩემ ახლობელს მეგობარს მოკეთესაც მოუკითხა. თითო 2 კილო რომ მოუკითხო, რომ უსასუქო ნატურალური ნაღდი, აი ნაღდი რამე შხამი და რაღაცეები რო არა გარეული, ესეთია და აი მაგალითად ერთის ეს მაგალითად სურო ადამიანი ოჯახი რა რაიმე კონსერვებს და რაღაცას ტომაცან რამესაც რომ აკეთებდა, ორ ოჯახს, სამ ოჯახს ყელში ამოუვა. აი ხო გეუბნები, აი სამ ოჯახს ყელში ამოუვა. დიდი დრო არ დამიკარგავს ამისთვის. ერთი და იმას იზავ დათესა, მეორე ცოტა გავმარგლე, თავიდან რომ მოძლიერდეს და ერთხელ გავმარგლე. მეორედ იქ აქ ცოტა დიდები ამოვაცალე, ძალიან დიდები რომ იყო. სია. არაფერი დიდი დრო არ დამიკარგია, მამა მაქსიმუმი ყოფილიყოს ნახე ერთი 3 საათში დავთესე. ერთი 3 საათი, ერთი დღე, ერთ დღეში 3 საათი გამარგულაზე და მეორეშიც ერთი 2 საათი სულ. ეგ არის 5-6 საათი და იქით დათესვა. ჩაჩატოლე ერთი დღე თავი ბოლო მთლიანად რო ავიღო წელი წლის განმავლობაში ერთი დღე ვიმუშავე ამისთვის. აბატონ, აგერა. ვერ გეტყვი ახლა რა ღირს ნიორი ბაზარზე, მაგრამ რაც არ უნდა ღირდეს, შემოტანილი იქნება ჩინური, ირანული, თურქული. ამას რა შეეტრე? ამისი სუნი რო ბა. ამისი სუნი, ამისი გემო, ამას რა შეეტრება? ადამიანს ცოტა ცოტაც რო აი ახლა მაგალითად აი აქ რა წყრია, ხო? აქ რა წყრია? აი ეს რომ გავარჩია. თითქმის ამდენი დავთესე, მეტი კი არ დამითესია. ეს რო გავარჩიო, ხო? ამას სულ გაავსებს, იმიტომ რომ ამას არჩი. სულ გაავსებს. იმიტომ რომ ბლომად არის იმას სათითაო კბილს თესა. მეტი არ დამითესია, ერთი ეს ведრა დავთესე და 7 ведრა ავიღე. ანუ ერთი ეს გარჩეული კბილი დავთესე. ახლა არამი სასწორეთ არამი წონია რამდენი იყო, მაგრამ ანუ ბევრი რო არისო, ვიცი. მაქსიმუმი ალბათ აი მაქსიმუმი იქნებოდა 5 კილო არ იქნებოდა. რაც მე დავთესე. არ იქნებოდა 5 კილო. არ ვიცი, შეიძლება ვწდები, მაგრამ ნუ 5 კილოზე მეტი არ უნდა ყოფილიყო ნიორი რაც დავთესე და თითო ведრა. ზიგა აი ძიმია თითო ведრა. სასიამოვნოა შენი მოწეული. ძამართლა სასიამოვნოა, მე რე ხახსაც რომ ამოვიღებ. გაჩვენებთ და ცოტა რა, აი ხო გეუბნები, აი თავარი ნაკელი ქონდეს რა, აი ძროხა ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს. როდესაც სოფელში გადაწყვიტავთ, აუცილებლად ძროხა, აი გირჩევნოდეთ ვაგონში იცხოვროთ.
და ერთი ძრო ხავდეთ, ვიდრე სახლს დაუწყოთ რაღაც. ჯობია, თუ არის საშუალება, ჯერ ერთი ძრო ხა იყიდეთ, ერთი ძრო ხა მაგარ საქმეს აკეთებთ. ერთი კაი ჯიშიანი ახლა მე არ მომბობ რაღაც 3000 ევროიანი ძრო ხას, მაგრამ ახალციხის, ახალქალაქის, წალკის, ნინოწმინდის, მესხეთ ჯავახეთის, ქვემო ქართლის ძრო ხა იყიდეთ. ახლობით 15-დან 20 ლიტრამდე რომ იწველებოდეს ერთი ცალი მაკე მაგალითად. აი დამიჯერეთ, ძალიან მაგარ საქმეს გაგიკეთებს, სანამ მოძლიერდეთ, თუ საშვალება მეტი არ არის. ერთი ძრო ხა სავსებით საკმარისია და უკვე იქ თავისთავად წამოა ერთი ის გოჭი რაღაცა მაგაზე ცალკე დეტალებში ვისაუბრებ, მაგრამ უკვე შეგეწევათ იქ მაწონია, რძიარი ყველია. აი კათამია, ინდაურია, კროხია, ბატია, იხვია რაღაცა და არ შეგეშინდეთ. არ შეგეშინდეთ. ყველაფერი კარგად იქნება. თავარი არ დაგეზაროთ შრომა და ღმერთი აუცილებლად დაგეხმარებათ, შეგეწევათ და ერთმანეთიც აუცილებლად კბილი სიტყვით თუ საქმით თუ საქციელით თუ რაღაც ხელის გამართვით ერთმანეთსაც შევაგონოთ. კარგით. ახლოდან გაჩვენებთ ახლა. აი აგერ ბატონ. აჰა. აი ეს გარჩეული, აი ნიორი. რვა მოვიღე, აი ნიორი. ჰე? აი ნიორი. აი ჩემი ნიორი. აგერ. აი აი მაგალითად, აჰა. უსასუქო, უყველაფრო. აი. ახლა ამას გავშლი. აა გავფენ. მზეზე და რამე არ არ გაფუჭდეს რაღაცა. პადვალში იმაში, ამაში, აგერ ახლა ზოგი დამეშალა, აქაც ზოგი დამეშალა ახლა. ისე ვერ ამოიღებ ხოლმე, რა ხა мама მიწიდან რომ ამოიღებ. ის მთლიანად გავთიბე. ზოგიერთგან რაღაცა ღერო დარჩა. გადავთიბე და მე მეიყვევი ახლა ის ფხვიერია და არ არის ძალიან მარტივი არის. მე იმის ამოღებო და ზოგი ზოგი დაიშალა, მე რა დაიშალოს, აი ის ისევ და ითესევე და საძავა. აჰა, და დაშლილი, მაგრამ აჰა, აჰა, აჰა. აა ბატონო, აჰა, დაიშალა. აჰა. ამა სუნი აქ. ოჰოჰოჰო, აი სუნს რა, კამერა რო სუნს გამოცემდეს, რა ვიცი. მაგარი სუნი აქვს ამას. კი ბატონო, გაჩვენებ მე. ეს არის ჩემი პატარა, ძალიან პატარა ადგილზე. დიდეთ, თავი არ მომეკლია ამის შრომისთვის, აი არ მომეკლია. ჩათვალე მთელი წლის მანძილზე ერთი დღე დაუთმე ამ ყველაფერს. 2-3 საათები რო ერთად შეაჯამ. თავის დათესვით, გამარგვლით, არც მომიწი, არც სასუქი, არც არაფერი მიმიცი. გაჩვენეთ ადგილსაც. აი აგერ სად მქონდა დათესილი ნიორი, აი ხაზი ეტყობა, აი აგერ. აი ექედან ეს შუაში ბილიკია, აი თოატყოთ. აი აგერ ფერმაში, სხვაგან არა, ჩემთან. ფერმაში აგერ აი ვიწრო აქეთ ხახვია ეს გამარგლილი მქონდა და ახლა წვიმებიც რო იყო კიდე ამოვიდა ხელს არ უკიდებ იმიტომ რომ უკვე ძალიან მალე ცოტა ხანში ცოტა შეჭკნეს და ცოტა ხანში მაგრამ თავები აქვს უკვე ე იყოს ეს ანუ ამ შემთხვევაში არც ჭრაკი ექნება არც არაფერი ბალახი თავისას დაიცავს ზოგადად ბალახს იმ შემთხვევაში ვაცლი როცა თავიდან მოძლიერდეს აი აგერ ბატონო აჰა სიგძეში განა რამდენია ეს არის აგერ 10 მეტრი არ იქნება აი 10 მეტრი კაც 7-8 მეტრი აჰა აა შორს დავდგები და გაჩვენებ აჰა აი აი სად არის? აი. აქ ახლა ნაკელი მაქვს. ეს ცოტა აქეთ
მინდა გამოვწია ცოტა რო აქ 5000 მიჭამდნენ ესენი და ცოტა გადმოვწია და ეს საბოსტენეთ გამოვიღლ მეტი არა აი ეს ორი კვალი აი ეს ორი კვალი სიგანეში იქნება დაახლოებით ისიქითა რო აიღო მეტრიანი აქეთა მეტრიანიც არ არის მაგრამ 80 სანტიმეტრი იქით და აქეთ 60 მეტი აქ უფრო მოკლე იყო ეს მე აქეთ ქექი აი ეტყობა აი აქედან აქამდე იყო ის ცოტა გძელი იყო მან აი ეტყობა ძები აი 2 ცალი მეტრიანი რო აიღო აი განარამდენი აი იქით პადარა აქეთ პადარა აჰა აი ეგ მოვიდა 7 ვედრა აი ეგ პატარა იმაში აი ეს ახლა ნაკელიანია არ არის პრობლემა აქაც რაღაცა შეიძლება კიდე და კიდე სადღაცას რამე დამჩენოდა რა ვიცი ეს სუ ხელით იმით არა აი რა ქვია იმას პედერა კაფჩა და ხელი ა ერთი ორი მარცვალი დამჩა კიდე აგერა ევიღებ მე რა გადაულე აჰა ა აი ხო ყურე აი ხმაკ ხახვი არ ეტყობა დები აქეთ ამხარე გავთიბი აქ არ არის აი ხახვი ხახვი არის მაქსიმუმი 1 მეტრა 3 მეტრზე 1 მეტრი 3 მეტრზე მეტი არ მექნება ეს ახლა ამას თესლი გაუკეთები ეს თესლი აქვს ეს ცოტა ოდნავ კიდე მოჭკნება და ვსი ამოვიღებ აა ხახვი და აქ ამომივა 1-3 ვედრა ხახვი ამომივა აქ იმიტომ რომ ნაკელიანია დები ბარაქიანი აქაური მიწრავი მე ლალოცვილი ბარაქიანი იმიტომ რომ იქ ეტყობა თავები ძირები რაღაცა ეტყობა აი ძი თა თავები აი თავი აი თავი აი თავი აი თავი შეხედე აჰა აი თავი აი თავი შვენიერი ცოტა მარგლე ჭამე მეც მიყვარს ხახვით და აბადა აჰა ესე ჩენი მოსავალი აი მადარა მიწეს აი მადარა ადგილზე იბადალ არგით აგემშვიდობებით